შემბოჭეს და წამიყვანეს კანცელარიასთანაც რო ჩავი, სულ მარტო პოლიციელები და უკვე იქედან რაღაცა მომენტში არის ეს დერეფანი პოლიციელების დაცინო არ ტყმა რაღაცეები, აი შენი ჟურნალისტი დედა. მაგ შეზე ყველაზე კარგად ვცემეს, მიმიყვანეს, მერე შავ მარშრუტკა აყენია, იმ შავ მარშრუტკაში შემაგდეს, იქ 6 ნაცემი იყო ჩემ გარდა და იქაც მაგრად გვირტყეს. იქ 40 წუთი გრძელდება ტერორი დარტყმა რა, გიძახიან, გიკაკუნებენ, შემოვარდებიან, მერე ვიღაცას გაიყვანენ, ვიღაცას შემოიყვანენ. გეუბნებიან, რომ აი ჩვენ გვიწყობ რევოლუციას, გეუბნებიან, რომ თქვენ LGBT-ები. უნდათ დაგაშინონ, და სულ გიძახიან კიდე მოხვალ, კიდე მოხვალ, ამას გიძახიან რა. ოქმი რო წავიკითხე, იქ ეწერა, რომ მე რუსთაველზე ვიყავი და ვიღაცას ვაგინებდი და მერე ამ პოლიციელმა დამაკავა. სამივე ტყუილი რა, ვიყავი ინგოროყვას ქუჩასთან, არავისთვის არ მიგინებია და ამ პოლიციელს ჩამაბარეს ჩემი თავი ნაცემი მარშრუტკაში.